რუსთავის საერთაშორისო სკაუტურ ცენტრში საბავშვო კინოთეატრ ჯადოსნური ლამპარის რიგით მეხუთე კინოჩვენება გაიმართა. კინოჩვენების შემდეგ წამყვანებმა მოზარდებთან ერთად მოკლე დისკუსია გამართეს და თეატრალური სკეჩები წარმოადგინეს. კინოთეატრი ჯადოსნური ლამპარი 16-დან 12 წლამდე ბავშვებისთვისაა განკუთვნილი. პროექტი რუსთავის საერთაშორისო სკაუტურ ცენტრში შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს დაფინანსებით ხორციელდება. შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის ფონდის მხარდაჭერით რუსთავში შეიქმნა ესეთი პროექტი ჯადოსნური ლამპარი, რომელიც არის 6-დან 12 წლამდე ბავშვებისათვის კინოთეატრი. მიზანი არის ის, რომ მოზარდებს შევაყვაროთ ხარისხიანი ფილმები, ჩვენს ლიცენზირებული ფილმები, რომელსაც შვეიცარიის ფონდი გვაწვდის. დღეს ჩვენ მოყვარეთ ჰარალდ ბარლარტის გაფრინდეთ სახლში, ეს იყო ძალიან საინტერესო ფილმი და ჩემს თანატოლებსაც მოეწონათ. ყველას ვურჩევ, რომ უყურო სამ ფილმს და ყველას ვურჩევ, რომ გაწევრიანდეთ ჯადოსნურ ლამპარში.